Идеверти Гахмауре были сакме самартлену багдга дамна шаведа и саджасе. Эхмауре ба Казахети са самартус гадец отелебас асе лайб даева соджахи. Отзудаюксицлис Казахи калис гаупат и уребаши брал дабул натесавс. Мурат Мейрбекос дгест хутмедицли тавис уплебис акватами и саджа. Са самартлу мим ткице булебебити хамтуанела ромелит сакме шидевс. Экспертизис михедуит калис цхедарзе натесавис. Мейрбековис ДНМ агмочдарац има садаст уребсром айб даева ромелмат стбилиши сицоцхле твитм клолоби даасрула Мейрбековма гаупат и ура. Тбилиси гардацулили Айсел Айтпаевас гаупати уребаши бралдебул натесавс 15 წლით თავისუფლების აღკვეთა მიესაჯა. Гахмаурებულ საქმეზე განაჩენი ხაზახურმა სასამართლომ დღეს გამოაცხადა. Სასამართლოს ხდომას და განაჩენის გამოცხადებას Мурат Мейрбековиц ესწრებოდა. Основа обвинительного приговора. Дадгиндар Мейрбекова чайдина განსაკუთრებით მძიმე დანაშაული საქართველოს ტერიტორიაზე гаупати уребиса და ადამიანთა ვაჭრობის ფაქტზე. Ქალაქ რუსთავში ნაქირავე ბინაში Мейрбекова მსხვერპლ Айтпаевას სურვილი საწინააღმდეგოდ ის გაუპატიურა. Сакмис масалебис михедвит, 26 წლის ქალის ხედარზე ექსპერტიზამ Мейрбековис ДНМ აღმოაჩინა, რაც სასამართლოსთვის იმის დასტური იყო, რომ ქალი, რომელმაც თბილისში სიცოცხლე თვითმკვლელობით დაასრულა, მისმა ნათესავმა გააუპატიურა. Სასამართლო Мейрбековს სასჯელი ტრეფიგინგის, ადამიანის ვაჭრობის ბრალდებითაც მიუსაჯა. 15-წლიანი სასჯელი შვილის გარდაცვალების ტკივილს არ უსუბუქებს Айтпаевას დედას, თუმცა ამბობს, რომ სამართალს 1-წლიანი ლოდინის შემდეგ მიაღწია. Ერთი წელი დავრბოდი, ვეძებდი სამართალს და მივაღწიე შედეგს. Დღეს გამოუტანეს განაჩენი. Მადლობელი ვარ ყველა გოლის ჩემი ოჯახის გულშემატკივრობისთვის. Კიჩავს ვით ციხეში, მაგრამ ბოლომდე კმაყოფილებას ვერ ვგრძნობ. Ჩემს გოგონას მე უკვე ვერ დავიბრუნებ, მაგრამ როგორც არ უნდა იყოს, 15 წელიც არაა ცოტა და ვფიქრობ ის მას იმსახურებს. Ეს არ არის სრულად საკმარისი, თუმცა სულ არაფერს სჯობს. Арасамთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც Айтпаевას საქმეზე მუშაობდნენ, ამბობენ, რომ ახლა მნიშვნელოვანია საქართველოში და ყაზახეთში საქმეზე მუშაობა გაგრძელდეს, რადგან მსგავსი ფაქტები არ განმეორდეს. Ჩვენ თვლით, რომ განაჩენი სამართლიანია, განაჩენი ორი მუხლით დადგა. Ყველაზე მთავარია, რომ მოსამართლემ ტრეფიკინგი დაადგინა, რომ ეს იყო ადამიანებით ვაჭრობა. Ახლა საჭიროა ეს საკითხი წამოვწიოთ. Საჭიროა ამ საკითხზე მუშაობა როგორც საქართველოში, ასევე ყაზახეთში, რომ მსგავსი ფაქტი არ განმეორდეს. Айсел Айтпаевას გარდაცვალების საქმეზე გაუპატიურების ბრალდებით კიდევ ერთი პირი იყო დაკავებული, თუმცა ბესიკ თორდუა კლინიკა ვივამეჩი 2021 წლის 14 ივლისს გარდაიცვალა, სადაც ის გლდანის დაწესებულებიდან გადაიყვანეს. 26 წლის Айсел Айтпаева 2021 წლის 5 მაისს რუსთავში ერთ-ერთ საცხოვრებელ კორპუსთან გარდაცვლილი იპოვეს. გარდაცვალებამდე ქალმა მეგობარს აუდიო ჩანაწერი გაუგზავნა, სადაც ყვებოდა, რომ ის რუსთავში ვინმე მურადმა გააუპატიურა. შაბათის ფორმულამ გაარკვია, რომ მოძალადე მისი ნათესავის ქმარი აღმოჩნდა, რომელმაც Айтпаевას თქმით ის $500 გაყიდა. А человеч, бля, проститутка конченая, сука, убью сейчас, бля. Я боялась. А чего, бля, а чего ты не кричала сейчас, как кричишь? Из окна хотела якобы прыгнуть, ногу выставить. А чего ты не прыгнула, бля? Хотите, я сейчас прыгну? Прыгни. Сорит ами шемдек датова ман руставида сацхореблат гадавида кацтан, ромелиц амаве бизнеши иго чартули. Автосатранспорто компаниас ромелшиц Айсел Айтпаева мушаобда, Қазақетис мокалаке Мурат Мейрбегови, игиве Мурат Ахметови хелзгонелобда, ромелзец ахалгазрда кали аудио чанацерши саубробда.